საკურორტო სეზონი ბორჯომში აქტიურ ფაზაში შედის. ვიზიტორებით განსაკუთრებით დატვირთული ამ ეტაპზე ბორჯომის ცენტრალური ისტორიული პარკია. დამსვენებლების უმრავლესობას აქ დასვენება მოსწონს. ამბობენ, რომ პარკი მოწესრიგებული დახვდათ. უცხოელი ტურისტების უმრავლესობა კი აქცენტს ბუნებასა და სიმწვანეზე აკეთებს. აცხადებენ, რომ მათთვის აქ დასვენება სასიამოვნოა. დამსვენებლების ნაწილი ცენტრალურ პარკში არსებულ ხარვეზებზე საუბრობს და ნაგვის ურნებისა და საპირფარეშოების დამატებას ითხოვს. ბორჯომის პარკი, რა თქმა უნდა, მომწონს, ისტორიული ადგილი არის და დიდი სიამოვნებით ვისვენებ ხოლმე მეც აქ, მაგრამ რაღაც შენიშნები მექნებოდა ადმინისტრაციასთან, თუნდაც აი საპირფარეშოებს რაც შეეხება, აი ცოტეთი ნაგვის ურნებსაც თუ დაამატებდნენ, იქნებოდა შესანიშნავი. ფასები ჩემი აზრით მისაღები არის, იქიდან გამომდინარე, რომ თითქმის ყველგან ფასიანია შესვლა და ადეკვატური ფასია ჩემი აზრით ავსებით. უკეთესი იქნებოდა, უკეთესი სიტუაცია რომ იყოს, რა თქმა უნდა, ამ ფასის მიუხედავად. პარკი ძალიან ლამაზი და მწვანეა. სიმართლე გითხრათ, ქალაქი ჯერ არ დამითვალიერებია. დღეს ჩამოვედი და პირდაპირ პარკში მოვედი. სუფთა ჰაერია და სასვენებლად ნამდვილად კარგია. ფასები როგორია? ფასები როგორც დასასვენებელი ადგილი ნორმალურია, მე ესე ვფიქრობ. ულამაზესი ადგილია შთამბეჭდავი ხედებითა და გამორჩეული ბუნებით. ბავშვობიდან არ ყოფილი ვარ. ძალიან მომეწონა, ერთი 15 წლის წინ ვიყავი ალბათ და ყველაფერი არის უმაღლეს ზონეზე. ძალიან მომწონს საქაურობა. აუცილებლად ბავშვებთან ერთად მოვალ აქ ყოველთვის. ბორჯომის ცენტრალური პარკის დირექტორის განცხადებით, პარკი დამსვენებლებს მოწესრიგებული დახვდა. შეიცვალა ხიდები და სკამები, შეკეთდა პარკის ტერიტორიაზე არსებული ყველა დაზიანებული ადგილი და გამოიცვალა ატრაქციონების ნაწილები. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ წელს პარკის ტერიტორიაზე რამდენიმე ახალი ატრაქციონი განთავსდა. პარკი არის აბსოლუტურად მოწესრიგებული, ჩატარდა სამუშაოები, რომლებიც ეხებოდა პარკის კეთილმოწყობას, ეს არის თუ გაზონის გაკრეჭვა, თუ დეფექტური ობიექტების გამოსწორება, ასე რომ გაიაროთ პარკში, ასე ვთქვათ, ერთ ფინჩხას ვერ ნახავთ, ან ჩამონგრეულს, ან გაუკრეჭავს მინდორს, ან ასე. ახალი ატრაქციონები არის. პარკის გადასახადი ორი ლარი ხმარდება პარკის კეთილმოწყობას. პარკს აქვს ძალიან დიდი ხარჯი. პარკი დამსვენებლების ახალი ტალღის მოლოდინშია.